რუსავში ავარიული შენობების რეაბილიტაცია იწყება. ქალაქის ახლადარჩეული მერი იმუბნების მაცხოვრებლებს შეხვდა, სადაც ავარიული კორპუსების რეაბილიტაცია პირველ რიგში დაიწყება. მათ შორისაა ჩეულიშვილის, ჩაპაევის, გიორგაძის და ჯავახიშვილის ქუჩები. სამუშაოებისთვის 2 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. ყველა ამ კორპუსზე სამხარეულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიერ დასკვნა უკვე მომზადებულია. პროექტები შესყიდულია და სამუშაოს შემსრულებლის გამოსავლენად ტენდერი უკვე უახლოეს მომავალში გამოცხადდება.